ესტონეთის ოკუპაცია რუსეთის მიერ 1940 წელს მოხდა. საბჭოთა კავშირის 50-წლიანი მართველობის შემდეგ ცოტას თუ წარმოედგინა, რომ ესტონეთის ეკონომიკა შეძლებდა სრული კოლაფსის თავიდან აცილებას და შედგებოდა როგორც წარმატებული სახელმწიფო. დამოუკიდებლობის შემდეგ დღეს ის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია პოსტსაბჭოთა გარდაქმნის შემდგომი წარმატების. იგი დღეს მიიჩნევა განვითარებულ ქვეყნად, მაღალშემოსავლიანი ეკონომიკით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდია 2004 წელს ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ. ქვეყანას მოწინავე ადგილი უკავია ჰუმანური განვითარების, ასევე ეკონომიკური თავისუფლების, სამოქალაქო თავისუფლების, განათლების და პრესის თავისუფლების მაჩვენებლებით. ესტონეთის მოქალაქეები იღებენ საყოველთაო ჯანდაცვას, უფასო განათლებას და ყველაზე ხანგრძლივ ანაზღაურებად დეკრეტულ შვებულებას. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამ შედეგის იყო სწორედ ის, რომ მათ გადაწყვიტეს საბჭოთა მეთოდების უკუგდება. როგორც ანდრეს კასეკამპი, ესტონეთის საგარეო პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი ამბობს, ესტონეთმა რეკორდულ დროში მოახერხა დასავლეთთან მჭიდრო კავშირების მქონე თანამედროვე საბაზრო ეკონომიკის შექმნა. მისი თქმით, 1991 წელს 50-წლიანი საბჭოთა ბატონობისა და დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ესტონეთმა მეზობლებზე ადრე დაიწყო რადიკალური საბაზრო რეფორმები. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ესტონეთში 90-იანი წლების დასაწყისში არსებობდა ძლიერი საზოგადოებრივი კონსენსუსი, რომ ქვეყანა რაც შეიძლება სწრაფად დაშორდეს საბჭოთა მემკვიდრეობას და რუსეთს და ყველაფერი გაეკეთებინა საპირისპირო გზით. რაც ცუდი იყო საბჭოთა კავშირის დროს, გახდა კარგი. ამბობს ანდრეს კასენკაპი. როგორ განვითარდა ესტონეთის ეკონომიკა? პასუხი მარტივია. ეს თავისუფალი ბაზარია. ლიბერალიზაციით ქვეყანამ არამხოლოდ გახსნა თავისი სავაჭრო პოტენციალი, არამედ აქტიურად გააძლიერა პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული კავშირები ევროკავშირთან. კავშირმა გამოიწვია ეკონომიკური ლიბერალიზაცია და ღია ბაზარი. ბალტიის რეგიონის ჩართვა საერთო ბაზარზე მომგებიანი იყო როგორც ბრუსელისთვის, ასევე ტალინისთვის. თავისუფალი მეწარმეობა და ეკონომიკური თავისუფლება ნიშნავს იმას, რომ საჭირო სტრუქტურული რეფორმებით და სახელმწიფოს რესტრუქტურიზაციით ესტონეთმა შეძლო არამხოლოდ ეკონომიკური ზრდა, არამედ დასაქმების მხრივაც შესანიშნავი შედეგების მიღწევა. ესტონეთმა დაიწყო სახელმწიფო სისტემისა და ეკონომიკის მნიშვნელოვანი რეფორმა. მან დაიწყო სწრაფი და რადიკალური თავისუფალი ბაზრის მომხრე რეფორმები. შეიძლება ითქვას, რომ რუსული გავლენების მოცილება და ევროპული ინტეგრაციისადმი ერთგულება გახდა სწორედ მთავარი მიზეზი იმ წარმატების, რომელსაც ესტონეთმა საკმაოდ მოკლე დროში მიაღწია.